საზღვრის უკანონო კვეთის მცდელობისათვის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა სამი პირი დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ მიკროავტობუსის მფლობელ მოქალაქეს ავტომობილის სახურავში მოწყობილი ჰქონდა სპეციალური სამალავი, რომლის საშუალებითაც მოქალაქეები საზღვარზე უკანონოდ გადაყვანას ცდილობდა. სამართალ დამცველებმა მიკროავტობუსის დათვალიერებისას აღმოაჩინეს ფარული სამალავი, მასში დამალული ორი მოქალაქე. სამართალ დამცველების ინფორმაციით ისინი ფარულად უკანონოდ ცდილობდნენ თურქეთის ტერიტორიაზე გადასვლას. გამოძიება მიკროავტობუსის მფლობელის მიმართ საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე მიგრანტის უკანონო გადაყვანის მუხლით მიმდინარეობს, ხოლო დანარჩენი ორი მოქალაქის მიმართ საქმე საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონო გადაკვეთის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს. საქართველო-თურქეთის სახელმწიფო საზღვარზე სარფში შევაჩერეთ მიკროავტობუსი, რომლის მძღოლი მიკროავტობუსის სახურავში არსებული სპეციალური სამალავი ცდილობდა უკანონოდ გაეყვანა უზბეკეთის და საქართველოს მოქალაქეები. მიკროავტობუსის მძღოლი საზღვარზე მიგრანტის უკანონოდ გადაყვანის, ხოლო აღნიშნული ქალბატონები საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ცდილობის ფაქტზე დავაკავეთ.